შემოგვერთდნენ, შემოქმედებითი საქართველოს წარმომადგენლები, შემოქმედებითი ინდუსტრიების განვითარების მიმართულების ხელმძღვანელი ელენე თოიძე და შემოქმედებითი ინდუსტრიების განვითარების მიმართულების ოფიცერი თიკი ბაღაშვილი. დილომშვიდობის, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი სტუდიის სტუმრები. აქვე მინდა მაყურებელს უთხრა, რომ სამხატვრო აკადემიაში 17-18 მაისს გაიმართება სტუდენტური სემინარი კონკურსი, რომელიც გულისხმობს, ასე ვთქვათ, კონცეფციათა კონკურს ურბანული განვითარების თვალსაზრისით, Urban Lab ასე ქვია ამ კონკურს. ამ საკითხზე გსურს დღეს ჩვენ რომ ვისაუბროთ, მაგრამ ვიდეო უშუალოდ კონკურსის შესახებ კითხავთ. ელენე, შემოქმედებითი ინდუსტრიები რას ნიშნავს, რომ განუმარტო ჩვენს მაყურებელს და რამდენად მნიშვნელოვანი არის შემოქმედებითი ინდუსტრიების განვითარება ჩვენი ქვეყნისთვის, ეკონომიკური წინსვლისთვის და ასე შემდეგ? მოგესალმებით. პირველ რიგში დიდი მადლობა, რომ მოგუწიოთ გადაცემაში და დაინტერესდეთ აღნიშნული პროექტით. შემოქმედებითი ინდუსტრიების განვითარების უნივერსალური განმარტება არ არსებობს, საკმაოდ საკამათო თემა. ყველა ქვეყანა, ყველა ორგანიზაცია თავისებურად განმარტავს ამას, მაგრამ მარტივად შევეცდები რომ ავხსნა, ეს არის ინდუსტრიები, რომლებიც მოისას სექტორებს, რომლებიც თავად ქმნიან კულტურულ და შემოქმედებით პროდუქტს და მომსახურებას, და ასევე სექტორები, რომლებიც იყენებენ კულტურულ რესურსს. შეიძლება ვთქვათ, იყოს მშენებლობის სექტორი, აბსოლუტურად განსხვავებული სხვა სექტორი, ვთქვათ, რომელიც იყენებს კულტურულ და შემოქმედებით რესურს თავისი პროდუქტის წარმოებისას, და აუცილებელი პირობა არის, რომ შემოქმედებითი ინდუსტრიები დაცულია ინტელექტუალური საკუთრებით. ეს არის მოკლედ და ყველაზე მარტივად რომ ვთქვათ, შემოქმედებითი ინდუსტრიები, ის მოიცავს ძირითად კულტურის სექტორებს, როგორებიც არის ვთქვათ მუზეუმები, საშემსრულებო ხელოვნება, კინო და ასე შემდეგ, და ასევე ვთქვათ რეკლამას, ტელევიზიას, ვთქვათ ტელევიზიასაც ჩვენ ვართ ესეთ შემოქმედებითი ინდუსტრია. ანუ ეს საკმაოდ ფართო თემაა. საკმაოდ ფართო თემაა, მაგალითად ბრიტანეთში კიდევ უფრო ფართო თემა არის, ვთქვათ მთელი ინტერნეტ ტექნოლოგიების სექტორი ის და კიდე ბევრ სხვა ქვეყანაში, იმიტომ რომ საკმაოდ გავლენიანია ბრიტანეთის მიდგომა ამ მიმართულებით, იმიტომ დიდი გამოცდილება აქვთ. ვთქვათ, ზოგან ვთქვათ შედარებით ვიწრო და ძირითად სექტორებს მოიცავს ხოლმე. რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, შემოქმედებით ინდუსტრიებს ნამდვილად აქვს ძალიან დიდი რესურსი ეკონომიკური განვითარებისთვის. პირველ რიგში მსოფლიო GDP-ს 3% მოიცავს შემოქმედებით ინდუსტრიები, და ამ სფეროში დასაქმებული ადამიანების რაოდენობა უსწრებს მთელს მსოფლიოში ავტომობილების სექტორში, ავტომწარმოებელ სექტორში დასაქმებული ადამიანების რაოდენობას. საქართველოში რა დონეზე ვართ? საქართველოში სამწუხაროდ ამ მიმართულებით ჯერ კვლევის მეთოდოლოგია არ არის დახვეწილი, გარკვეული ნაბიჯები იდგმება, ეხა მაისის ბოლოს უკვე გვექნება UNESCO-ს კვლევა, არსებობს შესაბამისი. როგორც ვთქვი, მუნიციპალურ დონეზე დიდი ხელშეწყობა აქვს ინდუსტრიების განვითარებას, დარწმუნებული ვარ კულტურის სამინისტროს. რა თქმა უნდა, ამაზეც მოგახსენებთ, მაგრამ ეს ჯერ ჩამოყალიბებული მეთოდოლოგია არ არის. პირველი პრინციპში ამ მიმართულებით კვლევა იქნება UNESCO-ს კვლევა, რომელიც გარკვეულ მონაცემებს მოგცემს ამასთან დაკავშირებით, თქვათ კულტურას რა წვლილი აქვს ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებაში და სხვა სექტორების განვითარებაში, და შემდეგ ჩვენი ორგანიზაციაც სამინისტროსთან და სხვა შესაბამის სამინისტროსთან ერთად, თქვათ ეკონომიკის სამინისტროსთან ერთად, გეგმავს სამომავლოდ, რომ ამ მიმართულებით კვლევები აწარმოოს და უფრო ზუსტად დავინახოთ, თუ თქვათ რა ეკონომიკური სარგებელი მოაქვს შემოქმედებით ინდუსტრიებს. თუმცა საერთაშორისო პრაქტიკა ნამდვილად ამბობს იმას, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი სექტორი ეკონომიკური განვითარებისთვის. რა შეიძლება კონკურსის კოორდინატორი ხართ, ხო, ამასთანავე? ანუ როგორც უკვე აღნიშნათ, ეს Urban Lab არის სტუდენტური ვორქშოპი, სემინარი. ტარდება თბილისის სამხატვრო აკადემიაში 17-18 მაისს. და პრინციპში მთავარი მიზანი ის არის, რომ სტუდენტები მენტორებთან ერთად 2 დღის მანძილზე იმუშავებენ თბილისის მთავარი ბიბლიოთეკის რეკონცეფციაზე. ანუ რაში მდგომარეობს ეს? ჩვენ თავიდანვე გვქონდა შეხვედრები თბილისის მერიასთან და ჩამოყალიბდა ესეთი იდეა, რომ გვინდოდა ყოველთვის, ანუ ეს სემინარი ყოფილიყო უფრო პრაქტიკული და უფრო ნამდვილად ფუნქციური და არ ყოფილიყო უბრალოდ სემინარისთვის, რომ 2 დღის განმავლობაში ბავშვები მოსულიყო ნემუშავა და მერე უბრალოდ არაფერი არ მომხდარიყო. შეხვედრაზე გადაწყდა, რომ თბილისის მერიას განვითარების გეგმაში უზეს თბილისის მთავარი ბიბლიოთეკის შენობის რეაბილიტაცია, და შესაბამისად ჩვენი სემინარის მთავარი ფოკუსი ავიღეთ ამ შენობაზე. შესაბამისად სტუდენტები იმუშავებენ 2 დღის მანძილზე მენტორებთან, საკმაოდ გამოცდილ მენტორებთან ერთად ამ თემის დახვეწაზე, ანუ თბილისის მთავარი ბიბლიოთეკის შენობის რეკონცეფციაზე, როგორ შეიძლება განვითარდეს ეს მრავალფუნქციურად ეს შენობა. და მერე უკვე თბილისის მერიასთან ერთად თვითონ გამარჯვებული კონცეფცია განვითარდება, და ანუ გამარჯვებული გუნდი უშუალოდ მიიღებს მონაწილეობას ამ კონცეფციის დახვეწაში და მუშაობაში. ანუ მოტივაციაც აქვს მონაწილეობაში. ესეც პრიზი ხო რეალურად? კი, ანუ პრიზი არის ერთი, და მეორე გულს გამარჯვებული გუნდისთვის ვერელოფტი არის ესეთი coworking space-ი, ანუ თანამშრომლობის ლაბორატორია, ვერაფერი ვერ გავიგე. თანამშრომლობის სივრცე და ვერელოფტი თავაზობს გამარჯვებულ გუნდს ერთთვიან უფასო პაკეტს. ანუ იქაც შეუძლიათ რომ თავისუფლად იმუშაონ. ეს არის მე, ანუ ორი პრიზი გვაქვს საბოლოო ჯამში.
Հաչ եղ եմ է ժյուրիս, մին շի ապասեպս ստուդենտ, այպս դա գունդուրի աղսան է, թխան ու գունդուրի պրինցիպիտ իմ ուշավեպ են, ախալ գազրդեպի, թխալ էրտմա ադամիան մրով շեքնաս կոնցեպցիա սիտրամի առարի, իստ Չոնտիս մտավարի գար հեպրեզենտատիվ լոբարը գապելի գաչ գոպշի, ռացին մաս նիշնասրոմ, սխոյդ է սխոմի մարդուլաբի ստուդնանդաբի գապելի գնան չարդուլաբի, շասաբամիս այդ ապլիկանդաբի սակմաոտի դիրահոդանոբի շեմովի դա, ուկ է գայդավարչի հետ գիտեց ստուդանդաբի դա, թիտոլոջ գոպշի արին սխոդսխով մի մարդուլաբի սպավուշովի անու, բիզնես ադմինիստրիրաբի, սեկոլոգեբի, սոցիոլոգեբի, ուրբանիստեբի, արքիտեկտորի, արքիտեկտորուլի պրոյեկտիս գանութարեբա դա շեքմնա, իգ ասեղ մույցոսնու սոցիոլոգիաս, էկոլոգիաս դա ձալիան բերուշխո ջգուպեպշի, չի ուրի եղ սենետ տանու վիտկույակորը, սամիմ թաղարի ձիրիթադի ժի ուրիս այուրի իկնեպա, այսան իկնեպի են թպիլիսիս մերիս արկիտեկտորի Սամսախուրիս ծարմումատ գենելի գիյորգի գաբունիը, թպիլիսիս թաղարի բիբլիոտեկիս դիրեկտորի բատոնի զուրապց էրետելի, դա կուլտուրի սատը ձգտտացու Սամինստրոս ծարմումատ գենելի աներ Յաբոշենկո։ Մագրամ ամս համ ժիուրիստան էր, թատ ասավ է մենտորեպից շի ապասեպ են բավուշապսի միտորով, սխա ոտխի մենտորիք ոս ռոմլեպից բավուշապտան էր, թատ իմ ուշավ են որիտղիս կան մոլբաշի, դա իսի ինձ իկնեպի են ժիուրիստ էրեպի միտորով բիկնեմ խողով իրոլի ճգուպի ռոմելից կայի մորջով, սիմըթի կոնցեպցիս մի խետուտ կանույթ արդաբ ուկո թպիլիսիս պտավարի բիբլիոտեկա դա մի իղեպեն վերեղուվտիս իմ սամուշավով ակիս։ Սեմինարի կոնքուրսի կույադա Թուք իտեղ դուք հատ այրա արիս, հա կոմպոնենտի մոյի ասրեպա։ Ուբրալոց, խոյլազը կարգի շեսատ խոսի կարտուլոտ ալբատ այս արիս, ինգ ուզատ որկշոպս աձախիան խոնուս գալսի տիպիս խոնիս եպս, որոյց ես պատ Հոտիշ ուղթի ռոգոր է շեզ ուդուլի է դավուշոտր ադգիլ է բիտու, իսացուն ուղամ է ուսմանացելի Ձալիան դիդի իղոս ակմահոտ դա ինտերեսեպա, ձալիան սասխարովով ոչ ունդույս, իմիտ ամրամ ռաղացը դղեստան տպիլիշի իմ դենադարիս ես պրոբլեմա, այս ուրբանուլի գանիթարապիս պրոբլեմարով, ուելս խող, ուելս իսհետի շինագանի դա Դա այել են էտք էրում գիտխրատ, հայս սակմիանոպտ, ուշոլ դրա պրոյեկտապս ախործի էլ էպտ, ամիշ է սախև մողուկ է չվես պակորվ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  հոտեսաց սերջերս եկսպերտ էբի, ուտքված հոտեպիտ ինուստրեպիս ադգիլոբրույից արմումատ գենլաբի իղեմն են ամգոնիսի էպեսի մոնեց էլիովաս, դա ձալիան կարգ գամող մորովա կոնդա ամգոնիսի էպաս, չատ արդարամ դենի մեզ խոյա կոնվերենցիա, դա ուկո իյանուարշի գադեցղդարում դապուծնան բուլիղո այս օրգանիզացիա։ Իրվելի պրինցիպշի ռացարի սաղսանիշն ավի օրգանիզիս դապուծնաբիս թանավ է շեիքնա ադգիլոբրի
საკრებულო, ეკონომიკის სამინისტრო, განათლების სამინისტრო, ყველა ის ძირითადი უწყება, რომელიც ასე თუ ისე იკვეთება შემოქმედებითი უნარების თემასთან, იმისთვის, რომ ეს არ იყოს მხოლოდ კულტურის სამინისტროს ინიციატივა და სამუშაო, რადგანაც ეს თემა მხოლოდ კულტურის სამინისტროს მოქმედების კომპლექსურ მიდგომას საჭიროებს. ასევე ყავს საერთაშორისო ექსპერტთა საბჭო და ამჟამად მუშაობთ ადგილობრივი ექსპერტთა საბჭოს შექმნაზე და დაკომპლექტებაზე. Წელს პრინციპში ჩვენი სამუშაო ძირითადად მსგავსი ტიპის ღონისძიებებით შემოიფარგლება. გვექნება სხვადასხვა ტიპის სემინარი, მოკლევადიანი სწავლებები და გადამზადების პროგრამები. ივლისის თვეში გეგმავთ საკმაოდ სრულმასშტაბიან რეგიონულ საინფორმაციო ტურს. გვინდა რომ ჩავიდეთ ყველგან, არა მხოლოდ რეგიონების ძირითად ქალაქებში. ყველას გავაცნოთ შემოქმედებითი ინდუსტრიების შესახებ ინფორმაცია, ის რო ჩვენ ვარსებობთ, რა პოტენციალი არსებობს და ასე შემდეგ. ძალიან საინტერესოა რეგიონალური ტური. ყველაფერი თბილისში იყრის ხოლმე თავს და რაღაც რეგიონები მაინც უყურადღებოდ რჩება. კულტურა და შემოქმედებითი რესურსი ნამდვილად ძალიან დიდია რეგიონებში და აუცილებელია ამ ადამიანების, ასე ვთქვათ, ცნობიერების ამღლება, მათთვის ინფორმაციის მიწოდება იმის შესახებ, თუ რა შესაძლებლობები არსებობს. იმიტომ რომ ხშირად ვთქვათ, მათ საერთოდაც არ აქვს კავშირი, ანუ არ აქვს ინფორმაცია და მხოლოდ ეს უქმნის ხოლმე პრობლემას, მათ ვთქვათ, განვითარებას, მათი საქმიანობის. თბილისის გარდა სხვა ქალაქებიც არის საქართველოში და არც იქამა და მე საქართველოს მდგომარეობა. ამ კუთხითაც გვეკმაოთ ხოთაშორის ბათუმში, ან ყაზბეგში, ანუ გვაქვს რამდენიმე ქალაქი უკვე წინასწარ შერჩეული, ესე რა ვთქვათ, რომ გვინდა იქაც გავაკეთოთ მსგავსი ტიპის ლაბები და სტუდენტებზე ძალიან კარგი იქნება ორიენტირებული. მაგრამ მე მგონი თბილისს ყველაზე მეტად ეთყობა, რომ ჭირდება ამ კუთხით მუშაობა. ამიტომაც ვიწყებთ თბილისს. ესა კონკურსო მიუბრუნდეთ ჩვენი საუბრის დასასრულისკენ. აი კონცეფციები უშუალოდ რას გულისხმობს? გასაგებია სივრცის მოწყობას, მაგრამ აი როგორ მოწყობას? თქვა იქ შეიძლება რომ რაღაც სარემონტო სამუშაოების ჩატარდეს. აი როგორ მოაწყობენ თქვა აი კაფე და აი რა პრინციპის მიხედვით ესე იგი წარმოდგენილი კონცეფცია შეიძლება რომ მოეწონოს ჟიურის. ანუ თბილისის მთავარი ბიბლიოთეკა არის ორსართულიანი შენობა, მდებარეობს ტოვსტონოგოვის 2 ნომერში და კი, აღმაშენებლის კუთხეში და არის საკმაოდ დატვირთული თვითონ ფუნქციურადაც, იმიტომ რომ აქვთ სამკითხო დარბაზები, მაგრამ აქვთ მაგალითად ეზო, რომელიც არის სრულიად უფუნქციო. კი, აქვს რაღაცა ოთახები, რომლებიც არის კი ზოგი არის საოფისე, მაგრამ ზოგი არის საერთოდ ანუ უფუნქციო და შესაბამისად ანუ მთავარი ჩვენი მოტივაცია ის არის რომ კონკურსანტებმა ეს უფუნქციო ადგილები გახადონ უფრო მეტად მნიშვნელოვანი და საინტერესო. ანუ მკითხველი რომ მივა ბიბლიოთეკაში, ის შეიძლება იქვე კაფეში დაჯდეს დაუშვათ, ან იქვე რაღაცა კინოკლუბი გაკეთდეს და იქაც მივიდეს ეს ადამიანი. ანუ უფრო მრავალფუნქციური რა გახდეს თვითონ სივრცე და არ კონდეს მარტო ასე ბიბლიოთეკის სახე. ბიბლიოთეკა არის მუნიციპალური, ხო? მერიის. კი, მუნიციპალური. დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო წამოწყება, იდეა წარმატებებს გისურვებთ, კონკურსანტებს უსურვებთ წარმატებებს და ქალაქს ურბანულ არგანიზაციებას, რა თქმა უნდა. ძალიან დიდი მადლობა მაყურებელს შევახსენებ, შემოქმედებითი საქართველოს წარმომადგენლები, იკი ბაღაშვილი, ელენე თოიძე, სტუმობდნენ დილის გადაცემა განთიაც.